უცხოელი წერილების პოეტების ნაწარმოებები, შესრულდება ასევე ქართული, რუსული და უცხოური სიმღერები, ასე რომ შემოდგომის დღე. ახლა იწყება წითის გვირაბი, თქვენ ხომ არაფრის შეგაშინდებათ.
შემოდგომის დღე. ცვივა და ცვივა ხეებს ფოთოლი, გაყვითლებული უდროოდ მტკნარი, დაბერავს რისხვით, დაბერავს ქარი, გაყვითლდა მდელო, გაყვითლდა მოლი, ცვივა და ცვივა ხეებს ფოთოლი. აბიდნენ თები, თალამის მეცალფინდი, ნაძვები დავოდნენ და მეც ეძღუნდები, მოწყნენ და გაფრინდნენ, ფოთლები, ხეთხელი აღაყრეს და ღმერთი ადიდეს, მაგრამ ჩვეულ კნესის და გოდებით მოწყდნენ და გაფრინდნენ, ფოთლები. ჭკნება ყვითლდება საბრაო ბაღი, ქარი უბერავს ფოთლები ცვივა, გამოუყოლა უწუხარებაში, ზესული უწუხსა გულის ტკივა. გაყვითლებულა შეხმობიან ფოთული ჭადარს, მეხამურები ელებიან თავს ეზელ საფარს, მიფრინო წერო ცევძის მღერა ატირებს მდელოს და შემოდგომა თეთრ ზამთრისას სვამს სადღეგრძელოს. ასკილი მოცხარი მოსვი, ზადაგზა კუნელი წყდება, აღარ წვიმს ლამაზე მხრები, გაშანის ლამაზ მომტემა. მივდივართ, ცივი სექტემბრის ქარები კრიან, სველ გზებზე წაბის დაიფნის და მუხის ფოთლები ყრია. მოედით სამაღლოს კევთან, კისლებში დაცმულაშიც, მემდასულ ყოშენთან, როგორც ეს მთებიდან ნისლი, ასკილი მოცხარი მოძვი, სადაგზა კუნელი წყდება, აღარ წვიმს ლამაზ მხრები, გაშალეს ლამაზ მომტემა. ოქტომბერს მიქრიან ქედებზე წყეები, არ ფქვევენ ქარვას და ოქროსფერს ნიავი ჩურჩულში ტყეები. ხეები კლოღავე კარგი და ჰავავით სვალადირია, აცი და სამხრეთისაკენ ზეფშეიბრურა პირია, ბიდრები გაგვივერან და დაიბერყა მხრებია, სამჩავო ხარა წარბები, გაგვიჭაღარა მთებია. გაგვეცავდნენ, გავხდიდნენ, დრედი, ღვიდი და მწყერია, მეცალოს მალე დასტოვა, ჩვენი დედების ერია. მოუწყედია წეროებს, გუნდი გაფრენა საპირებს, გვარცებიანი დასკერებს, ლამაზი თმების ნაპირებს, გუბეში გამანდუმარებს, კანჩაკეთილი ყანჩები, მხოლოდ ბაყალ ყიყინებს, გვეწახოთ, як დავჭერთ. საშეიჭუხნა პირქუშობს, დაკლებული აქვს სიტყვომზეს, ქარი უბერავს მისხანეს, ცავს ახლევნებს ყველა ხეს, ქარი დაკუთლებული ფოთლები, ძილს ჯარადებინებიან, რა ღვთის სხვა სრიალე, ერთმანეთს ეუბნებიან. ველეს შაფიუთ ღრუბლები, გადმოსწოლიან მთის წვერებს, დაბლა გარშიაც დასუსხა, ალგარ წვიმას აბლებს. ქუჩებში უკვე არ ჩანს არავინ, ციდანაც წვიმის წვეთები ცვივა, ქალაქს ღრუბლები რუხად ფარავენ და თმების ვარცხნით ერთობა წვივა. სახლის კიბეზე სულღოდი შოთღოშა ქალივით ჩამოშდა ქალი, ფერანფოსლებში ურევდა ხელებს, მძინარი და გზებზე ნათლევი, და შემოდგომის ავდიან დნებს, მარჩეულოდა ფოთლის კარი. მთები მთვარი შუქირი მოსება, შემოდგომის ღამე შემკულია თვალით, დაბრუნების ჩუმი უხმოს ასწაული, კაცის გულში მწყინავს სიდუმალი თვალით. წყალში თევზია, თავი ირაოს გრავს, თუ ეს ყველაფერი შემთხვევითი არის. უკანასკნელი
თვითი ისიც დაკორწილი, 1000 ჯვარამში გამოლილი მუხაც, შავად ყვალაძე, მისი სქელი პრიალა ფოთლები, ძირს იყვნენ დაფენილი და ხანდახან შეთუთოდებოდნენ ნიავის წონბერვას. ბოდაზე გაწმოსდეკილი, ნეკერჩხლის, ერთი დიდი ფოთოლი, კი ოდნავ მოღუნულიყო და წითლად ღუთხუდებდა ტყის დიდ ჰაერში. მოდიოდა წვიმა, უბერავდა ქარი, ეხლებოდნენ ტოტები ტოტებს. ნეკერჩხლის წითელი ფოთოლი კი ისევ მოლოდინით იმოსავსდა, მხოლოდ ოდნავ შესამჩნევდებოდა მხოლოდ. დაუბერა ცივმა ნოტიო ნიავმა, თელ დღეს იქროვა, მერე ნიავი ჩადგა და წვიმა წამოვიდა. იწვიმა შუაღამემდე, შუაღამის შემდეგ კი წვიმა თომა შეცვალა. როცა გათენდა, წყე თითქოს ფიქრი ამ ბურუს წაეღო სადღაც შორს. ხეების წვიმით გაშაობილ ტოტებს ფირი ფაფუკი თოვლი დასდებოდა. ჟანგისფერ მიწას თეთრი ფუმფულა საბანი გადაფარებოდა. ბოდაზე გაწმოსდეკილი, ნეკერჩხლის წითელი ფოთოლი თოვლით იყო დამძიმებული, მაგრამ ის მაინც მტკიცედ ეკიდა ტოტზე და ისევ ვიღაცას თუ რაღაცას ეგოდა.
родился день, лесов таинственный осень, с печальным шумом обнажалась, ложился на поля туман, гусей крикливых караван тянулся к югу, приближалась довольно скучная пора, стоял ноябрь уж у двора. Ведь осень первоначальная, короткая, дивная пора, листья стоят как похустанные и лучезарные, ведь пустеет воздух, птиц не слышно более, но далеко еще до первых зимних бур, и лечит чистая и теплая лазурь на отдыхающий воль. Осень, осень, потерпи, подожди немного, зонтик ты не торопи, да не еда. Загрузилась листва золотая в розоватой воде на пруду, словно бабочек легкая стая, с замиранием летит на звезду. Ласточки пропали, а вчера зарей сокачи летали, так как сеть мелкали, вот на той горой. С вечера все спится, на дворе темно, лист сухой валится, ночью ветер злится и стучит в окно. Осень наступила, высохли цветы, и глядят уныло голые кусты. Федот и желтеет, травка на лугах, только зеленеет озимь на полях. Листок на дереве расписной, лиловый, золотой, пальяный, веселый, острый стеной, сталь над светлою поляной. Поспевает брусника, станет не холодней, и от птичьего крика сердце стало грустнее. Стаи птиц улетают прочь за синее море, все деревья блистают в разноцветном укоре. Солнце реже смеется, нет в цветах благовония, скоро осень проснется и заплачет спросонья. Улетели птицы, листья на деревьях, тоже не сидится. Целый день сегодня все летят, летят. Видно, тоже в Африку улететь хотят. Всюду листопад, листопад, листья на землю летят и летят. Озорные там и тут, листья домики метут и метут, а они опять летят и летят. Дух дождя и ветра вовсе не боится. Кто сказал, что дух страшно простудится? Ведь до поздней осени он стоит зеленый, значит дуб носом, значит закаленный. Дождик непростой, нынче дождик золотой, он совсем не водяной, нету тучки ни одной. Раз, два, три, 58 принесла подарки осень, отделила осень всех, не гриб тебе орех. Туча не покроет, солнце не блестит, ветер в поле воет, дождик моросит. Воды зашумели быстрого луча, птицы улетели в теплые края. Красную кистью рябина зажглась, падали листья, я родилась. Спорили сотни колоколов, день был субботний, Иоанн Богослов. Мне и до ныне хочется грызть жаркой рябины горькую кисть. Унылая пора, отчаяние очарование, приятно мне твое
твоя прощальная краса. Люблю я пышные природы увядания, багрец и золото одетые леса. И реки солнца луч, и первые морозы, и отдаленный седой зимы угрозы.